მეცხრე არხის ინფორმაციით პრეზიდენტი ანაკლიაში სტუდენტებთან გასაიდუმლოებულ შეხვედრებს სისტემატიურად მართავს. ერთერთი ბოლო შეხვედრა რამდენიმე დღის წინ ანაკლიაში სასტუმრო ოქროს საწმისში გაიმართა. შეხვედრის მონაწილეებს კი ორგანიზატორებმა ჟურნალისტებთან დეტალებზე საუბარი აუკრძალეს. მეცხრე არხს პრეზიდენტთან შეხვედრის ფაქტი მხოლოდ უცხოელმა ტრენერმა დაუდასტურა, რომელიც რამდენიმე კვირა ანაკლიაში იმყოფება და ქართულ სტუდენტებს ლიდერობის შესახებ ტრენინგებს უტარებს. I think he was speaking about საქართველოს ისაუბრა საქართველოზე, ქვეყნის მომავალზე, მის განვითარებაზე. პრეზიდენტის და სტუდენტების შეხვედრა სასტუმრო საკონფერენციო დარბაზში თვალწინების სამი დღის წინ გაიმართა. ჩვენ მის დასწრების ხედით და ვხედავდით მას. ჩვენი ტრენინგი ახალგაზრდებს არაფორმალური განათლების მიღებაში ეხმარება და ისახება ლიდერობის თემას. როგორ უნდა შეძლონ ახალგაზრდებმა კომუნიკაციების მარტივად დამყარება? აქ ივნისის ბოლომდე დავრჩებით. პრეზიდენტი ამ პროგრამის ფარგლებში არ ყოფილა ჩამოსული. პრეზიდენტი ჩამოსული იყო ანაკლიის ბულვარის ასათვალიერებლად. უფრო კონკრეტულად გაიხსნა პრეზიდენტ ვალდას ადამკუსის ბულვარი და ამ პროგრამის ფარგლებში პრეზიდენტი შეხვდა მიმდინარე სტუდენტებს, გაისაუბრა მათ, როგორ მოწონდათ ეს ტრენინგ სემინარები. ჩვენ საქმის ხურში ჩავაყენეთ, რომ სამინისტრო აღნიშნულ პროექტს ახორციელებს, რაზეც მოიწონა და მხოლოდ ამ ფორმატში მოხდა მათ შეხვედრა. სხვა შეხვედრები პრეზიდენტთან არ ყოფილა. სტუდენტები ვართ ჩამოსულები, გავდივართ ტრენინგებს ლიდერობაზე, კომუნიკაციაზე, გვაქვს ინტენსიური ტრენინგები, ახლა გვაქვს დასვენება და მივდივართ დღეს.